აფხაზეთის შეიარაღებული კონფლიქტის დროს დაღუპული მეომრების დედები აფხაზეთის მთავრობისგან 500 ლარიან ფულად დახმარებას მიიღებენ. ამის შესახებ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ გიორგი ჯინჭარაძემ დედის დღესთან დაკავშირებით ორგანიზებულ შეხვედრაზე განაცხადა. მეომრების დედებთან შეხვედრა განსაკუთრებული სითბოთი და ემოციით მიმდინარეობდა. გიორგი ჯინჭარაძემ და მთავრობის წარმომადგენლებმა მათ დღევანდელი დღე მიულოცეს ჯანმრთელობა უსურვეს და სამშობლოსათვის თავდადებული ღირსეული მამულიშვილების აღზრდისთვის მადლობა გადაუხადეს, ხოლო წუთიერი დუმილით გარდაცვლილთა სულებს პატივი მიაგეს. როგორც გიორგი ჯინჭარაძემ აღნიშნა, დაღუპული მეომრების ოჯახებზე ზრუნვა და მათი მუდმივი მხარდაჭერა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი და ვალდებულებაა. შეხვედრას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წევრები, აფხაზეთის მეომართა კავშირისა და ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ინიციატივით მსგავსი სახის შეხვედრები ყოველწლიურად იმართება. ჩვენ საზოგადოებას მინდა მიულოცო დედის დღე, განსაკუთრებულად ულოცავ იმ დედებს, რომელთა შვილებმაც საკუთარი სიცოცხლე გაიღეს ქვეყნისთვის, ჩვენი მომავლისთვის და მათი ხსოვნა და მათი სახელი არის სამარადისო. ჩვენ არასოდეს დაგვავიწყდება მათი სახელები. აფხაზეთის მთავრობამ გადავწყვიტეთ გაუწიოთ ფინანსური მხარდაჭერა დედებს, რომელთა შვილებმაც გაწირეს თავი ჩვენი ქვეყნისთვის. აღნიშნული მოკრძალებული ღონისძიებით გვინდოდა გამოგვეხატა უდიდესი პატივისცემა მათდამი, მათი შვილების როლის და მნიშვნელობის ზოგადად საქართველოს უახლეს ისტორიაში და ამავდროულად გაგვესვა ხაზი, რომ როგორც მათი ღვაწლი, ისევე მათი შვილების ღვაწლი მუდმივად ემახსოვრება და აუცილებელია მსგავსი ემოციური კავშირი არსებობდეს ახალგაზრდა თაობასა და მათ შორის მათ მიერ ჩადენილ გმირობებთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ თქვა იმის, რომ ეს ხალხი ყოველთვის ყველას ახსოვს და პატივისცემით არიან მათ მიმართ და ქედს ვიხრით მათ წინაშე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და აი ხაზგასმით ისიც მინდა ვთქვა, რომ რამოდენიმე ღონისძიებაა უკვე, რასაც აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე თავისი ინიციატივით აკეთებს. რამოდენიმე შეხვედრები იყო ადრე ვეტერანებთან, ეხლა ომში დაღუპულ დედებთან და მადლობა მინდა გადაუხადოთ. მინდა გითხრათ, რომ განსაკუთრებით ელემენტარული მოფერებაც ძალიან მნიშვნელოვანია და ამასთანავე ისიც გავიგეთ, რომ ერთჯერად დახმარებასაც ამ ადამიანებს გაუწევენ, რაზედაც ჩვენ ჩვენი მხრიდან მადლობა უნდა გადავუხადოთ აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარეს და მთელ იმ გუნდს, ვინც გვერდში უდგას აი ამ ქვეყანას. ძალიან დიდი მადლობელი ვარ დღევანდელი დღისთვის, მოწვევისთვის, ასეთი დაფასებისათვის. დღეს თქვენ დედებს შვილები გაგვიცოცხლეთ, ასეთ რომ დაგვიფასეთ და ასეთი ყურადღება მოგვაქციეთ.